უნდა ვისაუბროთ საერთაშორისო ბრენდი Greenway-ის შესახებ, რომელიც მომხმარებელს მრავალფეროვან პროდუქციას თავაზობს. ეს პროდუქცია გამორჩეულია სხვადასხვა მიმართულებით და ამავდროულად იგი დაინტერესებულ მოქალაქეებს ეხმარება, რომ თავად განავითარონ ბიზნესი და მეწარმეობის მიმართულებით გადადგან მნიშვნელოვანი ნაბიჯები. სწორედ Greenway-ის საქმიანობაზე, მის პროდუქციაზე და გეგმებზე უნდა ვისაუბროთ უფრო ვრცლად ჩვენ სტუმართან ერთად. გიული ელიაშვილი, კომპანია Greenway-ის გორის რეგიონული ცენტრის ხელმძღვანელი გვიერთება ბიზნეს პოსტის სტუდიაში. მოგესალმებით ქალბატონო გიული, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და სტუდიაში მობრძანებისთვის. ქალბატონო გიული, როგორც ვიცით, კომპანია Greenway საერთაშორისო ბრენდია. საუბრის დასაწყისში რომ ვთქვათ, რამდენ ქვეყანაშია წარმოდგენილი ეს კომპანია და როდის გამოჩნდა პირველად ქართულ ბაზარზე? კომპანია Greenway Global საერთაშორისო ბრენდი გახლავთ. სულ რაღაც 8 წელია რაც არსებობს მსოფლიო ბაზარზე და უკვე 57 ქვეყანაში არის წარმოდგენილი თავისი პროდუქციით. ეს არის ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია, რომელიც ვითარდება, იზრდება და ძალიან დიდ მასშტაბებზე გადის. საქართველოში გამოჩნდა სულ რაღაც 4 წელია და უკვე საკმაოდ დიდი ბაზარი დაიპყრო და ჰყავს ძალიან დიდი მომხმარებელი. მრავალფეროვანი არის პროდუქცია და ასორტიმენტი, როგორც თქვენც განაცხადეთ, ჯამში რამდენი სახის პროდუქტს თავაზობს იგი მომხმარებელს და რომელი კატეგორიის პროდუქცია არის საინტერესოა? ჩემი კომპანიის მოსვლის დროს კომპანიას ჰქონდა დაახლოებით 100 დასახელების პროდუქცია, მაგრამ იმდენად განვითარებადია უკვე 700-ზე მეტ დასახელების პროდუქციას ვთავაზობ დღესდღეობით. ეს არის სახის მოვლის საშუალებები, დალაგებები, ჰიგიენა, ყოველდღიური მოვლის საშუალებები, ასევე ჯანსაღი კვება, ბიოლოგიურად აქტიური დანამატები და რაც ყველაზე მთავარია, ვიზრდებით და ვითარდებით და დაახლოებით 2000 დასახელების პროდუქცია გვექნება სულ მალე 2000-მდე ავა ეს პროდუქცია. 2000-მდე ავა, დიახ, ჩვენი პროდუქციის სახეობები. 2000 ახსენეთ. როგორია მოთხოვნა პროდუქციაზე და რამდენად გაზრდილია 4 წლის წინ შემოვიდა ბაზარზე თქვენი კომპანია? რამდენად გაზრდილია სტატისტიკური მაჩვენებლები როგორია? საკმაოდ გაიზარდა მოთხოვნა პროდუქციაზე, ამას ისიც მიუთითებს, რომ საქართველოში უკვე 6 რეგიონალური ცენტრი ფუნქციონირებს, რომელიც ემსახურება საქართველოს მოსახლეობას და ეს მიუთითებს იმაზე, რომ მოთხოვნა ჩვენ პროდუქციაზე საკმაოდ გაიზარდა და ცნობადობა გაიზარდა ჩვენი პროდუქციის შესახებ. ყველაზე მეტად რომელი პროდუქტი არის მოთხოვნილი და აი მოთხოვნადი და განსაკუთრებით მაღალ ინტერესს რომელ პროდუქციაზე იჩენენ ხოლმე მოქალაქეები? რა არის, იცით, ასე კონკრეტულად ვერ გამოვყოფთ, იმიტომ რომ ჩვენი დალაგების საშუალებებიც Greenway რატომღაც ასოცირდება დალაგების საშუალებებთან, ტილოებთან, მაგრამ უკვე გითხარით, რომ 700 დასახელების პროდუქცია გვაქვს. ასე კონკრეტულად ვერ გამოვყოფ, მაგრამ სახის მოვლის საშუალებები, ჰიგიენის საშუალებები, ყველაზე მეტად კიდე გაიზარდა მოთხოვნა ბიოლოგიურად აქტიურ დანამატებზე, რაც ასე ვთქვათ, ძალიან მოთხოვნადი გახდა, იმიტომ რომ მომხმარებელი გავიდა საკმაოდ კარგ შედეგზე ჩვენი ბიოლოგიურად აქტიური დანამატებით, და რასაც კიდევ გორის Greenway-ს რეგიონალური ცენტრი გთავაზობთ. ჩვენ გვყავს ნუტრიციოლოგი, რომელიც ასე ვთქვათ, სთავაზობს ჩვენს მომხმარებელს კონსულტაციას და სწორ მიმართულებას, რომ გაიყვანოს შედეგზე მომხმარებელი. ყველა ფილიალშია წარმოდგენილი ეს ნუტრიციოლოგი? არა, ეს ამ ეტაპზე მხოლოდ ჩვენ გორის Greenway-ს რეგიონალურ ცენტრში გვყავს ნუტრიციოლოგი, გამოცდილი კვალიფიციური ნუტრიციოლოგი, რომელიც ჩემს მომხმარებელს და ჩვენთან მოსულ სტუმრებს თავაზობს მაღალი დონის კვალიფიციურ მომსახურებას. აი რადგან პროდუქტზე და პროდუქციაზე ვსაუბრობთ, ბაზარზე ჩვენ ვხედავთ, რომ მრავლად არის სხვადასხვა პროდუქტი წარმოდგენილი, თუნდაც ალტერნატივები. რატომ Greenway, რა გამოარჩევს მას? ბუნებრივია თქვენ ყველა პროდუქტზე ვერ გვეტყვით, მაგრამ რამოდენიმე მაგალითზე რო ვთქვათ, რატომ უნდა ავირჩიოთ Greenway-ის პროდუქტი? ჯერ პირველი, ჩვენი პროდუქცია არის ინოვაციური, ახალი, საინტერესო მსოფლიო ბაზარზე, წარმოდგენილია სულ სხვა სახით, ასე ვთქვათ. მეორე არის ეკოლოგიურად სუფთა, ნატურალურ ინგრედიენტებზე დამზადებული და ჩვენი კომპანიის, ასე ვთქვათ, მიმართულება არის შეიტანოს ოჯახებში ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია, ამოიღოს ქიმიური საშუალებები მოხმარებიდან და ვზრუნავთ ჩვენ პლანეტის, ასე ვთქვათ, გადარჩენაზე და ვცდილობთ, რომ ყველა ოჯახში იყოს ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია. კი ბატონო. ქალბატონო და რაც ყველაზე მთავარია ბიუჯეტურ ფასად. ამასაც გავუსმენდი ხაზს. მე მაინტერესებს თქვენ რამდენად ეხმარებით, როგორც ვიცით, პარტნიორებს ბიზნესის აწყობაში ეხმარებით, როგორ ხდება გაფართოება განვითარებაში, თქვენი წვლილი რა არის? ჩვენ გვაქვს ზოგადად ქსელური კომპანია არის, ასე ვთქვათ, 21 საუკუნის ბიზნესი, რომელიც გვაძლევს საშუალებას ნული ინვესტიციით განვითარდეთ და გავძლიერდეთ. რა თქმა უნდა, მეც დავინტერესდი ამ კომპანიით, იმიტომ რომ მას ჰქონდა ძალიან მოქნილი მარკეტინგული გეგმა და მაინტერესა ამ ყველაფერმა და საკმაოდ მალე მივაღწიე წარმატებას. რა თქმა უნდა, დაინტერესებულ პირებს ვთავაზობ. მობრძანდნენ, დაინტერესდნენ ჩვენ ფილიალში, ჩვენ ვატარებთ ტრენინგებს თუ როგორ განვითარდეთ, გავძლიერდეთ. ჩვენ გვაქვს ძალიან ძლიერი გუნდი, გვაქვს სწავლებები, ონლაინ სწავლებები თუ როგორ განვითარდეთ ამ ბიზნესში, შევისწავლოთ მექცელეობა და არა გამყიდველობა, ასე ვთქვათ, და როგორ მივაღწიოთ წარმატებას, მოქნილი სამუშაო რეჟიმი გვაქვს, ასე ვთქვათ, ჩვენს პარტნიორებზე მოქნილი სამუშაო გეგმა გვაქვს შემუშავებული და მათ ვაძლევთ ძალიან მაღალ ინფორმაციას, მაღალი დონის ინფორმაციას თუ როგორ მიაღწიონ წარმატებებს. აი, როგორ უნდა დაგიკავშირდნენ ადამიანები, ვისაც სურს, რომ თქვენს კომპანიაში ჩაერთონ? დიახ, პირველი, რაც ყველაზე მთავარია, კიდევ ვიმეორებ, რომ მე ვარ გორის Greenway-ს რეგიონალური ცენტრის წარმომადგენელი. მსურველებს შეუძლიათ მობრძანენ გორის Greenway-ს რეგიონალურ ცენტრში, სადაც შაბათ-კვირას ტარდება ღია კარის დღე, ვცდით ცნობადობას ჩვენი პროდუქციის შესახებ, ვატარებთ ტრენინგებს თუ როგორ მივაღწიოთ წარმატებას ქსელურ მარკეტინგში და რაც ყველაზე მთავარია, შეუძლიათ გამოიწერონ ინტერნეტში მოგვძებნონ, სოციალურ ქსელებში მოგვწერონ, დაგვეკონტაქტონ და მიიღებენ სრულ ინფორმაციას ჩვენ შესახებ. კი ბატონო, დასასრულისკენ მივდივართ და აუცილებლად უნდა გკითხოთ გეგმებთან დაკავშირებით. ერთის მხრივ პროდუქციის დამატებას, ასორტიმენტის გაფართოებას, როგორც მივხვდი აპირებთ, როდის აპირებთ და რა ინტენსივობით დაემატება და ასევე 2025 წელი მოდის და რა სიახლეებს უნდა ელოდონ მომხმარებლები Greenway-ისგან? ძალიან ბევრ სიახლეს გვპირდება კომპანია, კომპანიის წარმომადგენელი და რაც ყველაზე მთავარია, გეტყვით, რომ ჩვენი პროდუქცია კვირაში დაახლოებით 3-4 ახალი პროდუქციით ივსება. ასე რომ პროგნოზს ზუსტად ვერ გავაკეთებ, გველოდეთ, გვაგდევნეთ თვალყური და 2025 წელში გვპირდებით ძალიან ბევრ სიახლეებს, ყველას წარმატებებს გისურვებთ და უღრმესი მადლობა, რომ დრო დამითმეთ. გისურვებთ თქვენ წარმატებებს, მაყურებელს შევახსენებ გიული ელიაშვილი, კომპანია Greenway-ს გორის რეგიონული ცენტრის ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი და ვსაუბრობდით კომპანია Greenway-ზე, მის პროდუქციასა და ასორტიმენტზე.